კიდევ ერთხელ გიერთდებით მეგობრებო ყველას რა და ვისაც გაინტერესებთ თუ როდის დავიწყე მე საუბარი ყველა. ლინკი მოვათავსე სათაურში, შეგიძლიათ გადახვიდეთ, ეს არის პლეილისტი, სადაც მე 4 წელია უკვე ვსაუბრობ და 4 წელია ვამხელ ამ უსამართლო ვითომ სასულიერო პირებს, სრულიად საპატრიარქოს. ხო. შენ ანუ შენი დამჭერი სად არის? ლეპტოპის. არა, ლეპტოპის არ ვიცი, უნდა მოძებნო. ხო და ვამხელ უსამართლო საპატრიარქოში მოთავსებულ პირებს და კიდე ახლა მარტო უსამართლო სასულიერო პირები არ ყოფილან ამ ქვეყანაში. აღმოჩნდა, რომ სრულიად მრევლი ყავთ ესე დაზომბირებული, რომ ესე იგი დიდია პატარა თუ ფსიქიურად შეშლილია, ყველას აკერია პირზე მოათავსეთ ფსიქიატრიულში. გესმით? ანუ მათი ერთ-ერთი გამოსავალი ესე ძალიან დიდეთი გულანთებული ქრისტიანების არის ის, რომ ადამიანი, რომელსაც განსხვავებული აზრი აქვს და რეალურად ხედავს რა ხდება ქვეყანაში, ის უნდა მოთავსდეს ფსიქიატრიულში და ესე იგი მე რამდენი კომენტარი წავიკითხე უკვე, რომ მოათავსეთ ფსიქიატრიულში და ეს არის მერე შველა. ანუ ფსიქიატრიულში რომ მომათავსებენ, მერე თქვენ გექნებათ შველა? და თქვენ ძალიან ქრისტიანული გზით წახვალთ, რომ მე ფსიქიატრიულში მომათავსონ? ღმერთმა დამიფაროს და ყველა ის ადამიანი, ვისაც ჩემზე აქვს ნათქვამი ფსიქიატრიულში მოათავსეთო, ღმერთმა ფსიქიატრიულში მოგათავსოთ რა. მამაზეციერმა, დედაზეციერმა და ძეღმერთმა მოგათავსოთ თქვენ, რომ რეალურად გამოჯამრთელდეთ რა. ტვინები რო გაქვთ გამოლაყებული ბიჭო, ვინ ახართ ეს? აი, სუფთა სექტა ხართ რა. სექტის წევრები ხართ პირდაპირ. ადამიანს რო ვერ უსმენთ და არ გესმით რას ამბობს. ფსიქიატრიული ავადმყოფები ხართ, აბა რა ხართ? გარდა ამისა, ყველას გაკერიათ ერთი რამ, ავადმყოფი და ავადმყოფების ჩამოაყალიბა, ავადმყოფების სექტა ჩამოაყალიბა ილია მეორემ რა, როგორც ჩანს რა. და მისმა სისტემამ, რომელ სისტემაში ჩაჭერილი იყო ეგ მარიონეტი. შენი ძველი ტელეფონი სად არის? არ ვიცი სად არის დედიკო. ხო და აი უბრალოდ რა, ხალხო, სირცხვილია რა, მართლა სირცხვილია რა. მართლა უგუნურებით გაავსეს ეს საქართველო. ესე იგი, ვინც ნორმალურად მოაზროვნე იყო, საზღვარგარეთ გაისტუმრეს და დატოვეს უგუნურები და ისეთი ხალხი, რომელიც ხმას ვერ იღებს, იმიტომ რომ აი ესე არ ილანძღოს და იწყევლოს მერე, როგორც ილია მეორის სექტა აკეთებს რა. აი გადადით ჩემს პლეილისტზე, რომელიც ჩაგიგდეთ მე ზემოთ სათაურში და იმ პლეილისტს შეხედეთ. 4 წელია მას მერე რაც საპატრიარქოში დამხვდა ის ვითარება, ვამხელ მაგათ. 4 წელი, შენ თუ ეხლა გამიცანი, ჩემ ბრალი არ არის, მაგრამ თუ გაცნობა გსურს, შეგიძლია გადახვიდე ლინკზე და ნახო რას ვამხელ და როგორ ვამხელ. ოკეი? ეს იყო და ეს.